რობიც დღეს არიან დაპატიმრებული ამდად უცხო ქვეყნის საელჩოების და აგრეთვე დასავლეთის ფონდების ზეწოლის შედეგად და აგრეთვე იმ ლიბერალური მედიის გარკვეული დიქტატის შედეგად, ვინაიდან ეს ხალხი დღეს ტყუილა უბრალოდ ზის ციხეში. ახლა ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი უშანგი დათუნაშვილი, რომელიც არის 76 წლის პენსიონერი, აი სრულიად გამოგონილი ბრალდებებით ზის ციხეში, რაღაც ორგანიზებული ჯგუფის შექმნას, ძალადობა, ჟურნალისტური საქმიანობის ხელის შეშტას ედავებიან და რეალურად არანერი მტკიცებულებები არ არის საქმეში, რომ ამ ადამიანმა დანაშაული ჩაიდინა. ეხლა ხან სხვათაშორის გაგრძელდა, ესე იგი ვადა გაუგრძელდა გამოძიებას, ნუ წინა სასამართლოს ხდომა იყო ჩანიშნული 2 სექტემბერს, ან უნდა დაწყებული იყო სასამართლო განხილვა 2 სექტემბერს, მაგრამ გამოძიებამ შუამდგომლობით მიმართა სასამართლოს, ვინაიდან მათ ესეთ ახსნეს, რომ აქვთ გარკვეული მასალები დასამუშავებელი, საუბარია ვიდეო მასალებზე ძირითადად, და შუამდგომლობის შედეგად მოითხოვეს წინა სასამართლოს ხდომის გაგრძელება 27 ოქტომბრამდე და დიდი პრინციპულობა გამოიჩინა სასამართლომ და 27-ის მაგივრად 21 ოქტომბერს 12 საათზე ჩანისნა წინა სასამართლოს ხდომა და ამასთან ერთად იყო ახლა აკვეთი ღონისძიების გადასინჯვა და არსენ კალატოზიშვილი ხილავდა თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე და უნდა გითხრათ, რომ აი გაუგონარი რამ ხდება რა. ჩვენ კარგად იცით, რომ ნიკა მელიას, რომელიც განსაკუთრებით მძიმე დანაშაულში არის ბრალდებული, ესე იგი სახელმწიფო ეხვეწებოდა, ევროკავშირი ეხვეწებოდა, რომ ოღონდ ესე იგი თქვენ გამობზანდით ბატონო ნიკა და ჩვენ გადაგიხდით იმპულსო და აი ამ დიდი ხვეწნა მუდარი შემდგომ იქ რომ ევროკავშირის ელჩები ჩევიდნენ, საქართველოს პარლამენტის დეპუტატები, ესე იგი ეს კაცი ბოლოს რაღაცნაირად დაითანხმეს და შარმიშერიც რო ჩაერია მერე აი ესეთი პრეცედენტო შემთხვევაა, რომ რაღაცა ევროპის საბჭოს პრეზიდენტი ჩამოვიდა, ეს კაცი დაითანხმეს და აქ ესე იგი ხალხი, რომლებზეც არანაირ მტკიცებულებები არ, მტკიცებულები ამოღებული აქვს თან, ანუ როდესაც ესე იგი აკვეთი ღონისძიების საკითხი იხილება, აი მე მაყურებელს მინდა უთხრა, როდესაც პატიმრობა სითხო, უნდა იყოს აქ სამი რამ გათვალისწინებული, რომ თუ კი არის საფრთხე, რომ მაგალითად ბრალდებული მიემალება გამოძიებას, მაგალითად გაანადგურებს მტკიცებულებებს, რომელიც ამოღებულია, ან ზეწოლას და ზემოქმედებას მოახდენს მაგალითად პროცესის მონაწილეებზე, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა შესაძლებელია, რომ ბრალდებამ პროკურატურა მოითხოვოს აკვეთი ღონისძიების პატიმრობის გაგრძელება, მაგრამ აქ ამ საქმეში რა ხდება? მტკიცებულება, ვიდეო მასალა, რომელშიც არც არაფერი არ ჩანს, ამოღებული აქვს უკვე. ანუ ვერანაირად ვერ გაანადგურებს ვიდეო მასალას, იმიტომ რომ ამოღებული აქვს. ჩვენება დაზარალებულს უკვე მიცემული აქვს, სადაც საუბრობს, რომ აი ამ ადამიანმა თითქოს მას რაღაცა დაზიანება მიაყენა. და მიმალვის საფრთხე რანაირად უნდა მიემალოს ეხა 76 წლის პენსიონერი, რომელიც ამბობს, რომ პასპორტსაც ჩაგაბარებ, პირადობასაც ჩაგაბარებ, ყოველდღე გამოცხადდები საგამოძიებო ორგანოში. აი რა უცილებლობა არსებობს, რომ ეს კაცი ყავდეს ციხეში 76 წლის პენსიონერი? მაგრამ ეს იცით რატო ხდება? მე მეცოდებოდა მოსამართლეს, რომ უყურებდი. ეს იმიტომ ხდება, რომ ზეწოლა არის უცხოეთის საელჩოების მხრიდან და ტელევიზიების მხრიდან. ეხა დღედაღამე ესე იგი იმას ითხოვენ ეს ხალხი, აი ხა დღეს უყურებდი მთავრობას, სულ რაღაც 30 კაცი არის დაჭერილი. ესე იგი ამათ რა უნდა, იცი? 30 კი არა, აი 10000 კაცი რო იყო იმ დღეს მოსული, 10000 კაცი დაიჭირონ. ეხლა ახალი ვიდეო მასალას ამუშავებს პროკურატურა და ეხლა ვინმე ხელის მოძრაობა თუ რაღაცა ცოტა ისე გააკეთა იმ აქციის დროს, რაღაცა ცოტა ხელი მაღლა აწიან, დაბლა აწიან, შეიძლება მაგაზეც დაიჭიროს ეს ხალხი. რა სამუშაობენ, რა ვიდეო მასალას ამუშავებენ, ჩემთვის გაუგებარია და ეს კაცი ეხლა ყველაზე სასაცილო კი არა და სამარცხვინო ის არის, რომ ჩვენ ყველანი ეს მტკიცებულებები წარვადგინეთ აი ამ განხილვის დროს, აკვეთი ღონისძიების გადასინჯვის დროს და უთხარით მოსამართლეს, რომ ვიცით ბატონო მოსამართლე, რომ თქვენზე ხორციელდება დიდი ზეწოლა, იმიტომ რომ აი ესენი ამბობენ, რომ ჯერ უდანაშაულობის პრეზუმციას არ ღრმენ, ეს ხალხი დამნაშავებად გამოაცხადეს, ჯერ გამამტყუნებელი განაჩენი არ შესულა ძალაში და უკვე დამნაშავებს გამოაცხადეს და თან კიდე ამბობენ, რომ აი ეს ხალხი უნდა დაისაჯოს და ვეუბნები ამ ბატონ არსენს, რომ ვიცით, რომ თქვენზე არის ზეწოლა და რას მეუნდება ეს მოსამართლე. მე ტელევიზორს არ უყურებ და ზეწოლა როგორ მოხდება? მე არ ვიცი ახლა, მე უთხარი ახლა
არ ვიცი, ეს ხალხი გამოქვაბულში ცხოვრობს, ტელევიზორს არ უყურებს, პრესას არ ეცნობა, საზოგადოებაში არ დადის, თუ რა რანერათა შეიძლება შენ არ ექვემდებარების ზეწოლას, მაგრამ ზეწოლა რო ხორციელდება, ეს ხო ფაქტია და ამას ვერავინ ვერ გავექცევით და მაგრამ ამას ახლა ნიშნის მოგებით საუბრობენ, რომ არა, არავით არის ზეწოლა, არავით არ არის, მაგრამ გადაწყვეტილებებში ეს ჩანს, ხო? არის ეს სისხლის სამართლის კოდექსი, არის დაწერილი მხოლოდ და მხოლოდ უბრალო მოქალაქეების, მაგრამ ეს სისხლის სამართლის კოდექსი არ ვრცელდება არც ნიკამელიაზე, არც ნაცმოძრაობის წევრებზე, არც ლიბერალურ მედიის წარმომადგენლებზე. ეხლა წარმოიდგინეთ, ყველაზე საქმე არის აღძრული გვარამიაზე, ნიკამელიაზე, უგულავაზე, ვინმე ზიის სიხეში? თან მილიონობით თანხების დატაცებაზეა საუბარი. და 66 წლის პენსიონერი, რომელსაც, ესე იგი, პატრონი არ აყავს, ის ეხლა გაუგრძელეს საპატიმრო ვადა და უფრო მეტიც. ეხლა დღეს რისთვისაც, აი, თქვენ დაინტერესეთ და დიდი მადლობა თქვენ რომ დაინტერესდით. ესე იგი, რა ხდება? რამდენიმე ერთი კვირა ამ ადამიანს პრობლემა შეექმნა, საზარდულის თიაქარმა შეაწუხა ისე, რომ ექიმები, რომლებიც შევიდნენ იქ მერვე დაწესებულების, ანუ გდანის ციხეში, სადაც იმყოფება, უთხრეს, რომ საოპერაციო ხარო. ეს არის ექიმების განცხადება. 4 დღის წინ ეს ადამიანი უნდა გადაეყვანათ საავადმყოფოში ოპერაციის გასაკეთებლად. დღემდე ეს ადამიანი არ გადაუყვანიათ. მე დღეს განცხადება შევიტანე საჯეთახსრულების დეპარტამენტში და დავრეკე კიდევაც ტელეფონზე შესაბამის გარკვეულ სამსახურებს და ვთხოვე, რომ ეს კაცი თუ უნდა მოკოდეს მანდამაიც, რომ ზომებია. კარგი, ციხიდან არ უშვებთ. სამედიცინო დაწესებულებაში მაინც გადაიყვანეთ სამკურნალოდ ეს ადამიანი. გაუკეთეთ ოპერაცია, თიაქარზე აქვს გასაკეთ. არა, ესე იგი მე ვლაპარაკობ, რომ ეხლა მე არ ვიცი, სხვა ბრალდებულებზე ვერ ვილაპარაკებ. ისინიც მე არ იქნებიან ძალიან კარგ მდგომარეობაში, მათ როგორი ჯანმრთელობის მდგომარეობა აქვს, მე არ ვიცი. ესე იგი, გამოძიებას და ესე იგი ამ საჯეთახსრულების დეპარტამენტს მიზნად ეხლა ამ ხალხის მარტო დაპატიმრება კი არა, განადგურებაც აქვს დასახული. აბა რატო არ მიყავთ ეს ადამიანი, ვერ გავიგე მე მაშინ, რა ქვია, ოპერაციის გასაკეთებლად. ეხლა იცით რა არის, 1000 განცხადება რო შეიტანო შესაბამის უწყებებში, იმდენი ეფექტი არ ექნება, რამდენიც მედიას აქვს და ტელევიზიას, ხო? იმიტომ როდესაც ეს ამას უყურებს მთელი საქართველო, შენ რო განცხადება შეიტან ამ განცხადებას, მარტო ის ადრესატი თუ წაიკითხავს, ან თუ შეიძლება არ წაიკითხოს, გადააგდოს ის განცხადება და პასუხი არ მოგწევს. ამიტომ მე მინდა მივმართო ხელისუფლების იმ წარმომადგენლებს, რომლებსაც აქვს გარკვეული წტომა და რომლებიც აკონტროლებენ ამ უწყებებს. ხალხო, სააკაშვილის ციხეს უემსგავსები ჩვენ და სააკაშვილის პენიტენციალურ სისტემას ემსგავსება ქვეყანა? რა გინდათ ეს ხალხი გაჭიროთ, მოკლათ? აი, ბევრი ხა გოგა ხაინდრავამ გადაიღო ფილმი, რას უშვებოდნენ ციხეებში ადამიანს. იმ ციხეს ვამსგავსებთ ქვეყანას. გაუკეთეთ ამ კაცს ოპერაცია, უნდა მოკლათ მანდამაიც. კიდევ ერთხელ მე პასუხ პასუხისგებლობას ვაკისრებ 66 პენსიონერი უშანგი დათუნაშვილის ბედზე, ვაკისრებ დღევანდელ ხელისუფლებას და იუსტიციის მინისტრს, რომლის კონტროლ ქვეშ არის. კარგად მოგეხსენებათ ეს ციხეები, ადრე საჯეთახსრულების სამინისტრო ცალკე იყო, შემდგომ ეს ცალკე აღარ არის და შევიდა საჯეთახსრულების დეპარტამენტში, შევიდა იუსტიციის სამინისტროში. მე იუსტიციის მინისტრს ვთხოვ და ვიცი რომ უყურებს ამ გადაცემას და თქვენ ტელეარხს ეს ადამიანები და ეს უწყებები. აუცილებლად გადაიყვანეთ ეს ადამიანი და თქო პროკურატურასაც კიდე, რომ რა გახდა, ვერ გავიგე, ნიკამელია უნდა იყო ადამიანი, რომ ვერ გავიგე, აკვეთი ღონისძიება შეუცვალონ? რა გახდა, რა უბედურება ეს? ეს კაცი მტკიცებულება ამოღებული აქვს, დაზარალებული ჩვენება მიცემული აქვს და შეუცვალეთ აკვეთი ღონისძიება. თუ გეშინიათ, რომ მეორე დღეს დაგიბარებთ კელი დეგნანი, ან მაგალითად ბაია პატარაია, ან სიტყვაზე ნიკა გვარამია გააკეთებ სიუჟეტს, სადაც დაგმობილი იქნება ეს ყველაფერი. აი, გაუგონა რაღაცეებთან გვაქვს საქმე. და ამიტომ ყოველი დღე ამ ადამიანისთვის არის ძალიან საშიში. იმიტომ რომ აი ხა დღეს ვიყავი ციხეზე, შევხვდი ამ ადამიანს და მითხრა, რომ აი თქოვ, რომ აი რაღაცნაირად თუ მივაწინოთ ხმაო და აი ძიმე მდგომარეობაში არის, ტკივილები აწუხებს საზარდულის არეში. თან იქაურმა ექიმემაც დაადასტურეს, რომ საოპერაციო ხარო და რა გახდა ხალხო, რა არის, ვერ გავიგე რა, რატო გეზიზღებათ ეს მოქალაქეები, რატო გეზიზღებათ ხალხი, რომლებიც შევიდა საკუთარ, მივიდა რუსთავეზე იმისათვის, რომ პარაკლის დასწრებოდა დედა ეკლესიის დაძახილზე, მივიდა ხალხს, რომლებსაც არანაირი დანაშაული არ უმტკიცდება და ამიტომაც მოითხოვეს ეხლა სხვათაშორის აი ამ წინა სასამართლოს თომის გადადება, რომ არაფერი ხელში რო არ უჭირავთ, ეხლა რო არ უჭირავთ, ეხლა რამეს შეაგროვებენ თუ რა? და ამიტომ მე კიდე ერთხელ მინდა მიუმართო ხელისუფლებას, გადა
გადაიყვანეთ ეს ადამიანი საავადმყოფოში, გაუკეთეთ ოპერაცია და პროკურატურამ კიდე მიუმართავ რომ შეუცვალეთ აკვეთი ღონისძიება. ეს კაცი არსადა გაქცევას არ აპირებს და აპირებს თანამშრომლობას და იგივე სხვა ბრალდებულებთანაც არის იგივე თხოვნა. მარტო მუშანგი დათუნაშვილი არ მაქვს საუბარი, დანარჩენი 29 ადამიანიც უდანაშაულოდ ზის ციხეში და არაფერი არ დაშავდება ეს ადამიანები თუ პატიმრობაში არ იქცევიან და ისე გამოცხადებიან პროცესზე. ბატონო ნიკოლოს, სხვა ყველაფერი ამ კონკრეტულ შემთხვევაში უკვე მნიშვნელობას კარგავს ადამიანის ჯანმრთელობაზე სიცოცხლეზე მიდგა საქმე და აი რომ ხომ სცადეთ რომ რაღაცნაირად მიიღწიათ მაგ ბიზნესის ადამიანს უბრალოდ გადაეყვანათ და ემკურნალათ ოპერაცია შეირდება მით უმეტეს თქვენს კიდეც ხომ ექიმებმა პასუხი რა იყო რა პასუხსაბრუნებდი არანაირი პასუხი დღეს მთელი დღე ვცდილობდი ტელეფონით დარეკვას ეხლა იქ პასუხი საერთოდ აქვს ადმინისტრაციულ კოდექსით აქვს ესე იგი შესაბამისი ესე იგი როდესაც წელს გააგზავნი გარკვეული ვადა აქვს მათ რომ სანამ მოამზადებენ დრო გადის ხო აქ ეხლა ადამიანის სიცოცხლეს რო ეხება ბედი ხო შენ ხო უნდა შესაბამის გარკვეულმა უწყებებმა სწრაფად უნდა მიიღონ გადაწყვეტილება ეხლა მე იქ ციხეში შესაბამის სამსახურში ეს წერილი დავტოვე დავრეკე სამინისტროში ვთხოვე რომ სამინისტრო თვითონ დეპარტამენტის შესაბამის სამსახურს ანუ ჯანდაცვის სამსახურს მინდოდა დაკავშირება ტელეფონიც არ მომცეს რომ დავკავშირებოდი ამ ხალხს რომ აი მე თქვა რომ იქნება დროზე ეხლა წერილი სანამ მოამზადებ დროზე მიიღეთ რას ვთხოვთ ხალხო ვერ გავიგე რას ვთხოვთ რომ კაცი საოპერაციოა თქვენივე ექიმების იმითი განცხადებით საოპერაციო და რას ვთქოთ რომ მას რა ქვია ჩაუტარდეს ოპერაციაო რა განსხვავებაა მაინტერესებს ეხლა გოგა ხაინდრავას გადაღებ თუმცა შორის და ეხლა დღევანდელ რეალობას შორის მაინტერესებს და იმ რეალობას შორის ეხლა კიდე იმ ციხეზე კიდე შესამოწმებელია რა ხდება და როგორ ხდება რა ესე იგი კომუნიკაციაც არ შეიძლება დაამყარო უშუალოდ აი ჯანდაცვის სამსახურთან რომელიც არის შესაბამის აი დეპარტამენტში საჯეტახსულების დეპარტამენტში იმიტომ რომ ტელეფონს არიღებენ გამართული აქვს მთელი დღე ურეკავდი ტელეფონზე მხოლოდ ცხელხაზზე დაუკავშირდი ცხელხაზზე დაუკავშირდი და ამ ცხელხაზზე რომ დავაი შეგატყობინებ თქვენ პასუხსო თქვენ აი განცხადებაზე და ამ მოთხოვნაზე რომ აი ეს ოპერაცია ჩატარდეს მთელი დღე ისე მილია კაცშვილი არ დამკავშირებია მე აი ეს არის სამართალი ეს არის სამართლებრივი ქვეყანა. ესე იგი შარმიშელი უნდა შეხვდეს მანდამე უშანგი დათუნაშვილს რომ ყური გაიბარტყუნოს ვინმე. აი დაგცინიან სულში გვაფურთხებენ და ამ ქვეყანაში არც სამართალია, არც ესე იგი, იცით რა არის, მე ზოგჯერ ეხლა საუბრობენ ხშირად იმის შესახებ, რომ აი ქვეყანაში შეიცვალა გამამართლებელ განაჩენთა სტატისტიკა და გეთანხმებით, კი ვეთანხმები ამ ადამიანებს, რომ კი რა თქმა უნდა, ადრე თუ იყო 0.01%, ეხლა გაიზარდა გამამართლებელ განაჩენთა სტატისტიკა. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ბრალდებელია ყველა საქმეში. ქურდობა, ყაჩაღობა, როდესაც პროკურორი გამოდის, ის არის სახელმწიფო ბრალდებელი, მაგრამ სადაც უმაღლესი სახელმწიფო ინტერესი დგას, აი მაგალითად ეხლა ეს საქმე როგორიც არის 5 ივლისის საქმე, სადაც ეს პოლიტიკური საქმე, იმიტომ რომ პოლიტიკოსები აკეთებენ განცხადებას, მინისტრები აკეთებენ, ელჩები აკეთებენ, ეს აღარ არის რიგითი საქმე. აქ უკვე სამართალს ვერიპოვი. ვერიპოვი სამოხელეო დანაშაულებებზე, როდესაც ჩინოვნიკების პროცესები მართება. ანუ არაფერი არ შეცვლა. სადაც სახელმწიფოს ინტერესი აქვს, იქ შენ სამართალს ვერ მიახდებ. ქურდობაზე, ყაჩაღობაზე და ძარცვაზე, სადაც მართლა უკანონოდ ვინმე არის გასამართლებული, იქ შეიძლება მოიგო პროცესი, მაგრამ აი აქ ვერაფერს ვერ იზამ. ის არსენ კალატოზიშვილი რო წაიკითხავს იმას, აი ხა, როდესაც იყო განხილვა, ერთი კითხვა არ დაუსვია ჩემი დაცვის ქვეშ ყოფისთვის, რომ აი შენ თიაქარიზე ოპერაცია რო დაგინიშნეს, აი რა გჭირს, რა პრობლემა გაქვს, ესე იგი რა გაწუხებს, ესე იგი მართლა საოპერაციო ხარ, მართლა რამე, ეს კითხვა საერთოდ არ დაუსვია არაფერი. ანუ არა ინტერესებს ამადა წინასწარ, ესე იგი პროცესი ჩატარდა წინასწარ გამზადებული, აი როგორც ტროიკები იყო საბჭოთა კავშირის დროს, აი ესე როგორც ტროიკები აცხადებდნენ გადაწყვეტებს, ის განჩინებები გამოვაქვს, არ დაკმაყოფილდეს, თან რატო არ დაკმაყოფილდეს, იმასაც არ გეუბნებია კიდე. და აი გაუგონარი რაღაცა ხდება აი ამ საქმესთან დაკავშირებით და ყოველდღიურად ესე იგი პრესა მიდის ამაზე, რომ ზეწოლა მიდის ამ ხალხზე, რომ ეს ხალხი დამნაშავებად გამო და საქმეში არაფერი არ დევს ამის. ამიტომ მე მინდა მიუმართო ყველას, ვინც კი პირველ რიგში აი თქვენსავით ვიღაც არის ხალხი შეიძლება რომლებსაც გული შეტკივა და ეხლა მე სახალხო დამცველს რომ მიმართო აქ გულიანად გაიცინებს თქვენი მაყურებელი რა თქმა უნდა იმიტომ რომ სახალხო დამცველი პირველი იყო ვინც ამ ხალხის უდანაშაულობის პრეზუმცია და დაარღვია და ეხლა არც დავიხარჯები რომ მაგ ადამიანის გვარდასახელი დავასახელო მაგრამ ამ ქვეყანაში თუ ვინმე რაღაცა პატრიოტებად იწოდება მე ყველას ვთხოვ რომ დაინტერესდით ხალხო ამ ხალხის ბედით აგერ ჩემი დაცვის ქვეშგობი იღუპება უკვე ყვება კაცი საოპერაციო კაცი არის და ოპერაციას არ უკეთებენ და სხვა მე ხა ვერ ვილაპარაკებ სხვა ბრალდებულებზე მაგრამ ხო შეიძლება იქაც ანალოგიური სიტუაცია იყოს
რა გინდათ ვერ გავიგეთ ახო ცოტა ის ხალხი ვინც კი თქვენნაირად არაზროვნებს მანდამე სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელი უნდა იყო რომ ესე იგი ვინმე დაინტერესდეს შენით და მაგდაა ნაციონალ მოძრაობას უნდა ეკუთვნოდე რომ ესე იგი შარლ მიშელი და ევროსაბჭო და ევროკავშირმა დაინტერესდეს ამ საკითხით გაუგონარი რაღაცა ხდება და ერთადერთი აი ნუგეში ხართ თქვენ თქვენი ტელევიზია მე აი დიდი მადლობა მინდა და ყველანაირად გვერდში უდგახართ კიდე მე ვიცი რომ ამ ადამიანებს მიდაცის ოჯახებს და თქვენ აი მხარდაჭერას გნობენ და მადლიერებიც არიან მაგრამ ეხლა თქვენ არც საჯეთახსნილების სამინისტრო ხარ არც პროკურატურა ხარ და არც სასამართლო ბერკეტები თქვენ არა გაქვთ ხელში და ამიტომ მე მინდა მივმართო ამ ხალხს რა რომ ადამიანის უფლებათა კომიტეტს იურიდიულ კომიტეტს პარლამენტისა დაინტერესდით ხალხო ამ ადამიანების ბედით დაინტერესდით არა არნახული რაღაცა ხდება და თავად ეს საქმე არის ფაბრიკაცია შეკერილი საქმე ესე იგი 30 კაცი ედავებიან იმას რომ ორგანიზებული ჯგუფია რა ორგანიზებული კაციშვილი არის ცნობს ერთმანეთს იმ დღეს ეხა ეს ჩვენი აკვეთი ღონისძიება რო იხილება და 7 კაცის ერთად იჯდა იქა და საერთოდ არ იცნობდნენ ეს ადამიანები ერთმანეთს ახალგაზრდა პირტიტველა ბიჭები რომ აი ერის გენოციდი მიდის ისეთი საუკეთესო ნაწილი ყავს დაჭერილი შეიძლება რა ვიცი მე ხა ყოველას ეპიზოდი არა გავლილი იმიტომ რომ მე ჩემ დაცვის ქვეშ ყოფს ვიცავ მაგრამ კიდე ერთხი უმეტესობა უმრავლესობა და დარწმუნებული არ 100% აქ აი თვილაზის აქ ამ საქმეზე. ეს არის აი ამ მედიის ფეხების ბაკუნის შედეგი. რომ ფეხებს აბაკუნებენ დავიჭიროთ ყველანი, ყველანი ციხეში. და ის რომ მაგალითად თვითონ რომ ზეწოლას ახორციელებენ ჩვენზე ყოველდღიურად და ესე იგი თვითონ ახლა აი ამ იმ დღეს ახლა უსმენდი ტელევიზი ტელეკომპანია იმედის ხელმძღვანელი რუხაძე გამოვიდა და თვითონა თქვა რო 5 ივლისის საქმესთან დაკავშირებით მედიის წარმომადგენლებმა მოახდინეს პროვოცირება. თავიანთ თქვენი კოლეგები ლაპარაკობენ და ერთ-ერთი მსხვილი ტელეკომპანიის ხელმძღვანელი ლაპარაკობს რაც მოხდა იქ. ბატონო ნიკოლოს, თქვენ თუ ეხლა ცოტა ისეთი კითხვა, დიდი ალბათობით მაგაზე პასუხი საზოგადოებასაც ეწოდინება, თუ ქონდათ მცდელობა მაგალითად დაკავშირებოდით საზოგადოებრივ ორგანოს? ეხლა იცით რა არის, მე როდესაც ხა ვაკეთებ განცხადებებს, როდესაც გამოვდივარ პროცესზე, იქ საზოგადოებრივი მაუწყებელიც არის და როდესაც მიმართავ სოციალური ქსელით, აი ამს მიმართავ ყველას ჟურნალისტებსაც მიმართავ, მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებელს. საზოგადოებრივი მაუწყებელი ცდილობს რომ რამე განსხვავებული რაღაცა არ დააფიქსიროს. ეს ხალხი როგორ არის, იცი ტრენდი შეიქმნა. თუ შენ რამე განსხვავებულ პოზიციას დააფიქსირებ ამ 5 ივლისთან დაკავშირებით, ესე იგი შენ ბნელი, ესე იგი იორკებიც ხო შეარქვეს ახლა ამ ხალხს და ესე იგი რაღაცა შავბნელი რუსეთუმე პუტინისტი ხარ და აი ამ აკლიშეს ეშინიათ რა ამ ადამიანებს. არანაირი ტელევიზია არ არსებობს. მე ადრეც ვიყავი თქვენთან მოწვეული ამ 5 ივლისის საქმესთან დაკავშირებით. არანაირი ობიექტური ინფორმაცია არ გადაიცემა. არანაირი ესე იგი რაიმე სიმართლე ერთადერთი არის კიდე ერთხელ ვიმეორებ თქვენი ტელევიზია რომელიც აი მართლა ამ საკითხით დაინტერესდება. Ну ერთი ორი შუათი გამონაკლისის გარდა კიდე სხვა ტელეკომპანიისა რომელიც კიდე ასე თუ ისე რაღაცა გარკვეულ ინტერესს გამოთქვამს ამ საქმესთან მიმართებაში. რა საზოგადოებრივი მაუწყებელი ხალხო იმ დღეს აქცია ჩატარდა დრო დაგვითმეთო აი ამ ვაქცინაციასთან დაკავშირებით. მე ხა კიდე არც იმ ანტივაქსერებს ვეკუთვნი, არც ერთ ფლანგს არ ვეკუთვნი. კიდე ერთხელ ვიმეორებ უბრალოდ აი სიტყვის თქმის უფლებას იგზალავენ ამ საზოგადოებრივ მაუწყებელზე და ამ დროს ჩვენი ფინანსდებიან და არაობიექტურად ჩუქდება ყველაფერი და აი ახლა მე დარწმუნებული ვარ ახლა ეს ინფორმაცია რომელიც ახლა მე თქვენთან გავაჟღერე და დიდი მადლობა ამისათვის რომ თქვენ დამითმეთ რომ ეს ახლა გავრცელდება ყველგან აი დახავთ თქვენ ვინმე თუ რამე დაინტერესდება ამ საკითხით არა პირიქით იყვიან ის ეს ლიბერალური მედიის წარმომადგენლები მოკვდეს ის კაცი ციხეშიო ამ დარწმუნებული ვარ აი ამას იყვიან ესენი არიან ხო ხედავ როგორი ზიზღით შვებიან ლაპარაკობენ სხვა განსხვავებულ ადამიანებზე რა თუ აი გინაც აი რაღაცა სხვა თემები რომ არის აი ეზიზღებათ განსხვავებული პოზიციის ადამიანები და რა თემებს არ უნდა იყოს და აქ კიდე ერთხელ ვიმეორებ უდანაშაულობის პრეზუმცია არავის არ დაურღვევია ამ ქვეყანაში როგორ შეხედავ თვალებში მაგალითად თქვენ იმ ადამიანებს რომლებზეც გამამართლებელი განაჩენი გამოვა მაგრამ ეხლა ბევრი კი იტყვის ეხლა რამე გჯერავს ამ სასამართლოს პირობებში შე რომ აი აქ გამამართლებელი განაჩენი გამოვა მაგრამ სხვანაირად ვერ იქნება იმიტომ რომ იმ მოსამართლემ რაზე უნდა გამოიტანოს გამამტყუნებელი განაჩენი როცა არაფერი არ უდებს საქმეში ბატონი უშანგის შემთხვევაში კონკრეტულად რომ თქვათ
წეგანაც ახსენეთ რამდენჯერმე, რომ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ შეკერილი საქმეა. რა თქმა არ უნდა. დევს. არაფერი მტკიცებულება არ არის. ესე იგი, აი დაზარალებულს აქვს ჩვენებაში მიცემული, აი პირველი ჩვენება რომისა. მე არ ვიციო, ვინ დამარტყაო საერთოდო. არც რაიმე დაზიანება მიმიღიაო, არც ექსპერტიზაზე არავარ ნამყოფიო, არაფერი არ ვიციო. მე რაღაცა კადრი ამოიღეს ამათმა ერთ-ერთი ჟურნალისტის გადაღებული, სადაც ასევე არ ჩანს, რომ ეს დარტყმის მომენტი, ასევე არ ჩანს, რომ რაღაც უბრალოდ მოძრაობა ჩანს ამ ადამიანის რა. და ესე იგი, აი ამის საფუძველზე დასკვნები გამოიტანეს სამხ. ეხლა მე კიდე ერთხელ მეორე ბოლომდე კიდე თქვათ ყველა კოსის ვერ ჩამოვალ აქ, იმიტომ რომ რაღაცები შენახვა მინდა სასამართლოსთვის, ამიტომ ყველა ნიუანსი ვერ გავიხსნები და ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ არაფერი არ აქვს არც ამ საკ ამ პიროვნებასთან მიმართებაში, არც სხვა პიროვნებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეხლა მე ეს ხო იცით, ერთიანი საქმეა და ყველა მთელი საქმე არსებობს, სადაც სხვა ბრალდებულებების საკითხიც აქ გინდა არ გინდა ჩანს ამ საქმეში, ხო? და არაფერი არ აქვს და იმიტომაც გააგზელეს ეხლა ეს საგამოძიებო ვადა, ეხლა ფიქრობენ იმ ვიდეო მასალიდან რაღაცას იმას ვიზამთ. ეს ემსგავსება, იცით, რა პროკურატურას, აი არ ვიცი, ეჟოვის იაგოდას და აი იმ 37 წლის იმასაც არ უარესი არის, იმიტომ რომ ისინი, ესე იგი, მაინც რაღაცა მტკიცებულებებს ქმნიდნენ, ადამიანს აიძულებდნენ, ჩვენება მიეცათ რაღაცას, შეთითხო, შეთითხნა. ამათ არ აქვს, ესმე, კაცი დაჭერილიყავ, ჯერ არაფერი არ აქვს და ეხლა მუშაობენ რაღაცას მოიპოვებ თუ რაღაცა მასალაფსო და ჯერ შედაროცი რომ მოიპოვე და მე იმას ქენი ილაპარაკე, ხო? და მე მეეცი ეს ადამიანი პასუხისგებში გაგონილა ესეთი რამე, მაგრამ ეს კიდე ერთხელ იმიტომ ხდება, ეს საქმეა, იმიტომ არის ასე მიდის, რომ აქ პირადად ამერიკის საელჩო, ბრიტანეთის საელჩო, სოროსის ფონდი, დასავლეთის ფონდები, ჩვენი ეგრეთ წოდებული გამყიდველი ჟურნალისტები, რომლებიც ესე იგი დავით გარეჯის გამყიდველებს ტელესტუდიაში ტაშს უკრავენ. აი ეს ხალხის დიქტატი და ზეწოლა მიდის დღეს იმაში, რა ქვია, ქართულ იმაზე, რა ქვია, სასამართლოზე და პროკურატურაზე. ეხა აი ვახოსანაიას ის მინდა გავიხსენო, კაცო. კაცი ბრალდებულაცნეს. გამამტყუნებელი განაჩენი გამოვიდა. კი არ გამართლებულა ის ხალხი. მაგრამ იქ იყო მუხლი 6 თვით 1 წლიდან იმამდე, რა ქვია, თუ 6 თვითიდან 6 წლიდან იმამდე, რა ქვია, 6 რაღაცა 3 წლამდე და მისცეს რაღაცა გარკვეული, ესე იგი, სასჯელი, რომელიც უკვე მოხდილი ქონდა და განთავისუფლეს დარბაზი. ანუ გამამტყუნებელი განაჩენი გამოვიდა. რატო ბოლომდე 3 წელი არ მიეცითო? და ესე იგი, ამითიო სასამართლომ უკანონო გადაწყვეტილება. კაცო, გამოიტანა სასამართლომ გადაწყვეტილება. ნასამართლობის ქონე არ იყო ის პირი, დანაშაული არ ქონდა წარსულში ჩადენილი, განსაკუთრებით ძიმე დანაშაული არ არის. ესე იგი, ესენი არიან სისხლის ველები. მე ერთხელ სტუდიაში ვიყავი, ტევე პირველი სტუდიაში და ეხა ექსკლუზიურად ვლაპარაკობ ამ ყველაფერს, არსად არ მithქვია აქ თქვენთან. ქონდა ესეთი ცხელი ეთერი, იყო ვახოსანაიას მიყავდა გადაცემა ტევე პირველზე და მე იქ წინააღმდეგობაში მოვედი მის პოზიციასთან. ჯერ ხომ მომთხოვა სტუდიის დატოვება. მე ვუთხარი, მე რატო უნდა დავტოვო სტუდია, თქვენ მომიწვიეთ მეთქი გადაცემაში. მე რომ მივხვდა რომ სისულელეს ლაპარაკობ და მე უკვე წავიდა რაღაცა შეურაცხყოფილ განცხადებებზე. მე მაინც ვიყავი, ბევრს ეხსომება ეს ეთერი, ეს რამდენიმე წლის წინ იყო ესერი და ბოლოს რომ მორჩა ეს ეთერი. საქმეს მირჩევდა როგორც ძველი ბიჭი. ეხა მაგას ეგონა, მე ხა ემოციური კაცი ვარ, ეხა ეგონა რომ რაღაცა ფიზიკურად რაღაცა შევეხებოდი მე, იმიტომ რომ უხამსად იქცეოდა და ამის მომსწრე იყო მთელი სტუდია აი გადაცემის მსვლელობისას ტევე პირველზე. მე არ გავეცი პასუხი მას და ეხლა შეგნებულად სინდისთან ამ შეუნახავ იმ ადამიანს, ტელეკომპანია ტევე პირველის ერთ-ერთი ხელმძღვანელს, რომელიც მე დამიკავშირდა მე და მითხრა და ბოდიშიც მომიხადა ამ საქმესთან დაკავშირებით, რომ ბოდიშიო არ იყო სწორი ესაო, რა ქვია, ვახო სანაიო. აი ესე მე ხა იმიტომ ჯერავს, რომ ის ბიჭები უდანაშაულოა, როგორც შემთან ცდილობდა რომ პროვოკაციაზე წამოვეგე, აი იმ ბიჭების პროვოცირებასაც ცდილობდა იმ დღეს. ჯერეგეთი ჟურნალისტური საქმიანობისთვის ხელის შეშლა ნამდვილად არ ყოფილა ეს, იმიტომ რომ ხალხი მიდიოდა რაღაცა იქ მანქანა მოდიოდა, სულ არ იცოდნენ მათ ვინ იყო სანაია, რაღაცა ყოფით ნიადაგზე მოხდა რაღაც დაპირისპირება. ჟურნალისტური საქმიანობისთვის ხელის შეშლა არის, ოდესაც იცი რომ ჟურნალისტია და რაღაცა გარკვეულწილად ახორციელებს ზეწოლას მასზე. არსებობს ამისი მუხლი, განმარტება არსებობს ამ მუხლის, სადაც არის ჟურნალისტური საქმე ხელი. და ამიტომ ვიცახი, ესე იგი, დღეს ქვეყანაში სამართალს
და ესე იგი სასამართლოს ზეწოლას გარდა იმისა რომ საელჩოები გვიკითხებდნენ ახლა ეს ლიბერალური მედიაც ესე იგი გვიკითხავ შუერო თურმე ვინ უნდა დაიჭირონ ვინ უნდა გასამართლდნენ ვის უნდა ესე იგი ამ ხალხს უგორებთ კოჩს ახლა თქვენ ოპერაციასაც არ უკეთებ და იქამდეც მივიდნენ რომ სამედიცინო დახმარებასაც არ უჩენენ მე კიდე ერთხელ ვიმეორებ აი ამ კაცს რამე დაემართება, პირადად თქვენ იქნებით პასუხისგებელი. აი ამ ადამიანს, უშანგი დათუნაშვილს, 76 წლის პენსიონერს, სამართალში ამყოფს, მეოჯახეს, კაცი რომელიც მთელი ცხოვრება მუშაობს, სამუშაოს და მუშაობის მეტი არაფერი არ გაუკეთებია. აი ამ კაცს რამე დაემართება, პირადად თქვენ იქნებით პასუხისგებელი. და აი მე ალბათ ლიბერალური მედია, რომელიც ეს გვარამიეები და ეს სანაიები ალბათ დიდად კმაყოფილები იქნებიან, იმით რომ აი ერთ-ერთი ეს რა ქვია თავისი აზრით ეგრეთ წოდებული იორკი გარდაიცვალა და იტყვიან რომ აი სამართალი აღსდგაო, ეს სისხლის მსმელები ესენი. ამათ რა განსხვავება? ესე იგი, მე არ ვიცი, მე მიცით ერთი რამე უნდა ვთქვა. იმ დღეს გამოვიდა ერთ-ერთი მაგათ წარმომადგენელი და ჩვენო გასაგებიაო ხახს რომ ვეზიზღებითო, იმიტომ რომ ყოველს თავისი ყავსო რა ქვია თავი დიახ, ეზიზღები თქვენ ხალხ სამწუხაროა, რომ ზიზღი დაიმსახურე და მე იცით რისი მეშინია? როდესაც აი როგორც ავღანეთში ბევრმა დატოვა ესე იგი თვითმფრინავებით თავი ეს ქვეყანა, ხო? აი თქვენი ამფსონები რომ დატოვებენ ამ ქვეყანას. არც საქართველოა, ავღანეთი და არც ჩვენ ვართ ტალიბები, მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, სცენარი იქნება იგივე, რომ დატოვებენ ის ხალხი ამ ქვეყანას, თქვენ რომ გაფინანსებენ, თქვენ რომ ესე იგი გუნდრულ გიკმევენ. აი მე მართლა მეშინია, რაც მაგალითად ნაცისტურ გერმანიის დასრულების დროს მოხდა, როდესაც ნაციზმი დასრულდა 45 წელს და ჟურნალისტებს იქ როგორ გაუსწორდა უბრალო მოსახლეობა, არა ვიღაცა ჯგუფები თქვენი რა, იგივე თქვენ იმ დღეში არ ჩავარდეთ, იმიტომ რომ თქვენ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ყველა დღე გვაფურთხებთ სულში. ჯერ ეგეთი კრიტიკული მედია რო დაირქვით, სად ჩანს ერთი მაინტერესებს მეორე მხარე. გაგიგონიათ, ესე იგი ხალხი ეძახის თავიანთ თავს დემოკრატიულ და კრიტიკულ მედიად და დააჯდებიან, ესე იგი აი ხა აქ დიდი მაგი და არის, დააჯდებიან ესე იგი ეს თავიანთი ესე იგი დამქაშები და ლაპარაკობენ იქ და ერთი კაცი არ არის განსხვავებული პოზიციის მქონე, რომელმაც მაგალითად შეიძლება ხო ლანძღავენ და ეს არის მაგათი კრიტიკული მედია. იმიტომ რომ ვიღაცა რო დასვან იქა და ალაპარაკონ, იციან რომ ესე იგი მუცელში ენა ჩაუვარდებათ. იმიტომ მაგალითად მე რო და იმას ხნა რა ქვია დამბლოკა TV პირველმა, როდესაც მაგალითად ვახოსანაიამ რო ვერ მიაღწია გამარჯვებას აი ამ დებატების დროს, მე საქმის გარჩევას აპირებდა ჩემთან და ბოდიშებიც მოიხადა ვიღაც ვიღაცებმა მაგ ტელეკომპანიაში და ეხლა ამიტომ ვიძახი რომ გეშინოდეთ თქვენ იმისი რაც იქნება ხვა. იმ თვითმფრინავებზე ყველა ვერ ახვალ თქვენ. ვერ ახვა თქვენ და ძალიან ცუდად დაამთავრებთ. მე არც ფიზიკური ანგარიშტორებისკენ მოუწოდებ ვინმეს და არც რაიმე ზეწოლისკენ მოუწოდებთ, მაგრამ ვერ დააკავებს მოსახლეობას ვერავინ, ვერ აღუდგება წინ. საქართველოს მოსახლეობას ვერ აღუდგება წინ და ამიტომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, დროზე გონს მოეგეთ და ნუ აწამლავთ მოსახლეობას და ნუ შხამავთ მოსახლეობას და ნუ იგესლები და ნუ გვაყენებთ შეურაცხყოფას. დიდი ნუ მოსახლეობასაც ჩვენც რა თქმა უნდა ალტინფოს თქვენ აღნიშნეთ რომ გვერდში უდგავართ მაგ ადამიანებს, ასე იქნება იქამდე სანამ უკანასკნელი მათგანი არ გამოვა იქიდან, იმიტომ რომ მართლა უსამართლოდ ხდება ეს ყველაფერი. მარტო თქვენ ამ კონკრეტულად ბატონი უშანგის შემთხვევაში არ არის, სხვა შემთხვევაშიც საქმეები ძირითად შემთხვევაში არის შეკერილი. არის გარკვეულ ვითომ მტკიცებულებები, რომლებიც არის ჰაერიდან მოტანილი. ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ადამიანი ამბობს რომ არ მომხვედრიაო, არც ექსპერტიზაზე ყოფილიარო და თურმე ვიღაცა მე კადრი იპოვა, რის გამოც ჩათვალეს რომ უშანგი დათუნაშვილი 76 წლის ადამიანი უნდა დააკავო და კარგი აკავებ თქვათ. მიხედე მაინც ხო ადამიანი რაღაც რომ მოუვიდეს, მას ხო ოჯახი ყავს. თუნდაც რომ ოჯახი არ ყავდეს, მაგას თავი გამომდა ადამიანი არ უნდა მიხედო, უნდა მიხედო ზუსტადაც. სახელმწიფოს მოვალეობა ეგ არის, გასაგებია რომ ადამიანს ბრალდება. თან იმასაც ბოდიში არ გაძლევენ საშუალება შენ მიხედო. კაი, შენ თუ არ შეგიძლია რომ ოპერაცია გამოუში, შედალოცი რომ აკვეთი ღონეობა და მე მივხედავ და მე ჩაუტარებ იმ ოპერაციას, იმიტომ რომ შენ რო ვერ აკეთებ ამას, არც იმას აკეთებს, არც ამას აკეთებს. მიზანი არის ზუსტად ეგ დასჯა. დასჯა რომ აი ეს მუხტი რომ ადამიანს მოქალაქეებს შიში გაუჭოთ, აი მე რომ მივიდე იქ, შეიძლება აი ასე საქმე შემიკერონ.
და იგივე მდგომარეობა ამათ რა უნდათ ესე ჩაყოლოს. მიზანი ამ თვითონ ამ 5 ივლისის საქმის რა არის კიდევ ერთხელ იმბარო ეს ხალხი რომ უდანაშაულოდ დასაჯეს ეხლა ესენი ემზადებიან უკვე მომავალი აი ამ თავიანთი ბუდიში და სოდომისტური დღეებისთვის რომ ამათ რა გონიათ ეხლა რომ ეს ხალხი რომ დაიჭირეს აი მე შემდგომი მაგათი სოდომისტური დღეები რომ იქნება ეხლა უკვე ხალხი აღარ გამოვა იმიტომ რომ აი ხალხი იფიქრებს რომ აი ეს ხალხი რომ დაიჭირეს ეხლა ჩვენც იგივე არ დაგვემართოს მაგრამ ეხლა ბუდიში და არავის არ სიამოვნებს ვიღაცას ქუჩაშის დიოს ამ ხელისუფლების სისუსტი არის ის რომ არიღებენ კანონს იმითით რომ ჩვენ არ მოგვიწიოს ქუჩაში გასვლა და კანონით იყოს მოწესრიგებული ხა ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა ერთი კარგი რამ რომ ამ ქვეყანაშიო გადაწყდება იქნება ისე როგორც გადაწყვეტს უმრავლესობაო და ბატონო ირაკლი უმრავლესობამ გადაწყვიტა უკვე რომ არ ჭირდება ეს პროპაგანდა და ამიტომ ასახეთ ეს კანონმდებლობისაგან საქართველოს პარლამენტში არის შექმნილი გენდერული საბჭოები ფიქრობენ იმაზე რაც უფრო მეტი კაცი ჩაჯდეს ციხეში დღეს 80% ციხეებში ზის ოჯახურ ძალადობებზე გამოგონილი ბრალდებებით ასევე ადამიანები რომლებსაც აი სრულიად ესე იგი არაფრის გამო იჭერენ დღეს ანგრევენ ოჯახებს და აი ამ აი ეს შედალოქვირო თუ საბჭოები შექმნა გინდა გენდერული საბჭოები და ისინი ფემინისტური საბჭოები კი არ შექმნა შექმენი საბჭოები დემოგრაფიის სადაც იქნება ზრუნვა იმაზე რა ქვია მოსახლეობის დემოგრაფიაზე აგერ ახლა ამ კორონამ საერთოდ გაგვანადგურა იმაზე რომ შეიძლება იყოს რომ პირიქით ხელი შეუწყოთ მრავალშვილიან ოჯახებს ახლა აი მე სიამოვნა იმ დღეს ერთი 27 ახალშობილი იყო და ძალიან კარგი ფაქტი იყო მაგრამ იმის მაგრამ დემოგრაფიაზე ზრუნავდეს არა რაღაცა გამოგონილ რაღაცებზე საუბრობ მე და ახლა კიდე მინდა რომ ჩვენ ახალგაზრდებს უთხრა ერთი რამ. ეხლა დაიწყეს ახალი კამპანია კიდე ამ გარკვეულ LGBT თემა და ამ სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლებმა ერთნაირს მინდა მივაქციო ყურადღება, რომ ესე იგი ხამე გამოდიან ეს სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები ძალიან ისეთი ფორმებში, გამომწვევ ფორმებში, ჯერ ამ ქვეყანაზე დრესკოდი არავის არ გაუფორმებია. ხა ტიტველი, ხა ესე არის თავისუფლება ამ ხალხმა როგორ გაიქო ისი? არსებობს რაღაცა ბოდიში და მორალური სტანდარტები. ხა შიშველი რო გამოხვიდეს ადამიანი და შიშველი რო იაროს, ხო? ეს კანონით ეს არ შეიძლება ადმინისტრაციული კუთხით, მაგრამ საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევა. და გამოდიან ეს სექსუალურ ესე იგი ეს სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები კიდე ხო, ეგრეთ წოდებული, ღმერთმა ხელი მოუმართო თავიანთ როგორც უნდა ისე იცხოვრონ და როგორც უნდა ისე მოიხმარონ თავიანთი ადგილები და ესე იგი გამომწვევად ხანდე გამოდიან სადაც ესე იგი ახალგაზრდები არიან კონცენტრირებული შემდგომში იქ იქცევიან ძალიან გამომწვევად უკან მოყვება კამერით ადამიანი და რაღაცა როგორი იქნება ვთქვათ ექსესი ხდება დაპატიმრება უკვე რამ ერთი კვირა ესე იგი იჭერენ ახალგაზრდებს სექსუალური უმცირესობის და ტრანსგენდერებზე შეურაცხყოფის გამო ეს სპეციალურად ხდება კიდე ესენი იწვევენ მერე იღებენ ამ ყველაფერს ამ გამოწვევის შედეგად აფიქსირებენ მხოლოდ იმ მომენტს რომ რაღაცა ზეწოლა და დღეს უკვე ათეულობით ახალგაზრდა ზით ციხეში სწორედ ამის გამო და მე მივმართავ ამ ხელისუფლებას რა გინდა თქვენ ვერ გავიგეთ რომ ეს უმრავლესობა ვინც არის ეს ახალგაზრდებისა რომლებიც ჰეტეროსექსუალებს წარმოადგენენ, ანუ ტრადიციულ ადამიანებს წარმოადგენენ, ყველა ციხელში და დალპეს და მხოლოდ ესე იგი გარეთ იყოს მხოლოდ ესე იგი სექსუალური უმცირესობები, ბაია, პატარაიები და ნაცები და ქართველი ხალხი ჩაჯდეს ციხეში? ეს გინდა თქვენ? არა, ხედავ რომ ეს უნდათ, იმიტომ რომ მაინტერესებს კაცო როგორ ეს უნგრეთი რომელიც რა ვიცი მე ზოგჯერ გონია ღვთისმშობლის კვართი უნგრეთში ხო არ არის კაცო ვერ გავიგე იმის მაგრამ ჩვენ უფრო უნდა ვიყოთ კონსერვატორები ჩვენ უფრო უნდა ვიყოთ აი ამ შეუწყდარებელი სოდომისტების მიმართ უნგრეთში აიგზალა ყველგან აი ამ სოდომისტური პროპაგანდა მიუხედავად იმისა რომ არნახული ზეწოლა ევროკავშირიდან ამერიკიდან მაგრამ ორბანმა მიიღო ეს გადაწყვეტილება და მე მაინტერესებს ამ დიდრონი სანთლებით რომ დაბძანდებით იქა და ყოველ რაღაცა საეკლესიო დღესასწაულებზე ეს არის თქვენი რელიგიურობა და ეს არის თქვენი პატრიოტიზმი მიიღეთ ეს კანონი მართლა თქვენ გონიათ ეხა ძალიან სიამოვნებს ვიღაცას ქუჩაში გამოსვლა და მაინტერესებს კიდე თუ ამ ეკლესიას პატივს აცხებთ შეაჩერეთ ის აღვირახსნილი შეტევები აი დღეს საქართველოს საპატრიარქომ გაავრცელა განცხადება იმაზე თუ როგორ ესხმიან თავს ეკლესიას როდემდე უნდა ვითმინო ჩვენ ეს შეურაცხყოფები აგერ იმან რა ქვია ირანმა კინაღა მომიდაუწყო დანიას მუჰამედის კარიკატურის გამო და ჩვენ ესე იგი სულში გვაფურთხებენ მიواردებიან რომელიღაცა სასულიერო პირს გამოიყვანენ მოთმინებიდან მე აჩვენებენ ამ ყველაფერს და მე მინდა მივმართოთ თითოეულ სასულიერო პირს მე როგორც ადვოკატი სათავარ დაგეხმაროთ თქვენ ამ საქმეში როგორც უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე
ესე იგი, რელიგიური გრძნობების ღვთისმსახურებისადმი ხელის შეშლა, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. კიდევ ერთხელ მეორებ, თუ კი ესეთ რამეს იზამენ, შემოგივარდებიან, მიმართეთ პოლიციას და აუცილებლად ეს ადამიანები კანონის წინაშე პასუხს აგებენ. და ხელისუფლებას კიდე მიუმართავ, რომ მიიღოთ კანონი რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის შესახებ. იმიტომ რომ ეს კანონპროექტი იქნა შეტანილი ადრე, მაგრამ ეს გადააგდეს როგორც ყველაფერი. ამათ მარტო აინტერესებს ეს ბოდიში დაფინანსება წამოვიდეს ამ გენდერში მენდერ რაღაც საკითხებთან დაკავშირებით, თორე ეკლესია ამათ უნდათ მარტო აღდგომა და შობას მივიდნენ იქ და ხალხს დაანახონ როგორ დგანან სანთლები. და ისე რეალურად რომ აგინებენ მღვდლებს, ეკლესიას, პატრიარქს და ყველა დღე ვიფურთხებენ, აი ესე იგი, რა ვიცი, აღვირახთ ამ დროს არა, არავითარი რაღაცა ზემო. აბა ეხა შენ თქვი ამ ეთერში რაღაცა გადაკროული ზედმეტი ამ სექსუალურ უმცირესობაზე, ეგრევე პასუხს აგებ. ევროკავშირის დროშის დაწვა თურმე ადმინისტრაციული წესი დასჯადი არის და 1000 თუ 2000 ლარი ხდება და ესე იგი ჯვარის შეურაცხყოფა და ესე იგი ეკლესიის შეურაცხყოფა, ეს პირიქით გრანტების და წახალისების მომტანია. როგორც აი მაგალითად გააკეთა იმან, რა ქვია, კელი დეგნალმა ამერიკის ელჩმა. ესე იგი პრეზერვატივი ჩამოიცვა იმ ადამიანმა, ერთ-ერთმა ამ აქტივისტმა, LGBT თემის და მე ეს ადამიანი ეხლახას მიღებაზე იყო იმაში ამერიკის ელჩთან. აი ხა თქვენ დასწრებთ, თქვენ თვითონ გამოიტანეთ. დიდი იმედი გვაქვს წეგანაც აღვნიშნე რომ ალტინფო გააგრძელებს რა თქმა უნდა ამ ადამიანების მხარდაჭერას, ესენი ეს ადამიანები არიან პოლიტიკური და მე მინდა ყველას გითხრა, თქვენ უყურეთ ალტინფოს ბოიკოტის სიკნეც, იმიტომ რომ რეალურად გათი არმის ეს საშუალება ალტინფოს რომ ჩართულიყო ქსელში და აი თუ გინდათ მართლა, მე ვარ ერთ-ერთი აი პრო ხაქტიური მხარდაჭერი ამ ტელევიზიის, თუ გინდათ მართლა სიმართლე გაიგოთ, მეც ყველა დღე რომ მივდივარ, ვჯდები ტელევიზორთან, უყურებ ალტინფოს, იმიტომ რომ რაღაცა სიმართლე თუ გინდა გაიგო, ამარცე უნდა უყურო. აბა ვის უნდა უყურო, ვერ გავიგე, ამ თავარ ტევეპილოს თუ ფორმულას, კეზერაშვილის ფულებით, მოპარული ფულებით გაკეთებულ ტელევიზიას და დიდი მადლობა თქვენ, რომ აი მართლა ეს ეხა თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამხელა საქმე გაუწიეთ თქვენ აი ამ 76 წლის ადამიანს, იმიტომ რომ ეხა ეს განცხადება რომ შეიტანა ამან და 4 თუ 5 დღეა უკვე ოპერაციას არ უკეთებ, კაციშვილი ვერ გაიგებ და ეხა რომ არა თქვენი აი ეს დათმობილი ეთერ. დიდი მადლობა და მიუმართავ ამ ხელისუფლებას რომ ნუ მოკლავთ 76 წლის უშანგი დათუნაშვილს, ნუ მოკლავთ. ციხეში ხო ალპობ ტყუილი უბრალოდ და სიკვდილით მაინც ნუ გაიმეტებთ ამ ადამიანს. ბატონო ნიკოლოზ, კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან ხართ. მადლობა იმისთვისაც, რას წაკეთებთ ბატონ ამ შემთხვევაში ბატონი უშანგისათვის და სხვა თქვენი აქტივობებისთვის. ჩვენ როგორც აღვნიშნეთ, რამდენჯერმე ალტიფო გააგრძელებს ამ ადამიანების ხარდაჭერას, არამ თითოეული მათგანი არ გამოვა გარეთ. ალტიმფო ეხმარება მათ ოჯახებს, ოჯახის წევრებს, შვილებს, მეუღლეებს და აი ასეთ აი ამ ტემპით, აი ასეთ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ამ ადამიანებმა ნაკლები ზიანი, ნაკლები დაზიანებით დატოვონ საპყრობილეები.